მოსამართლეთა მხრიდან გაცხადება იმასებელი სწორედ აი ამ სასამართლოს დამოუკიდებლობის იმ ახალი მნიშვნელოვანი გახლავთ სწორედ იმის ჩვენი ამოცანა დღეს არის ის, რომ შევქმნათ სასამართლოს შიგნით და არასადმე სხვაგან, სასამართლო ხელისუფლების შიგნით ისეთი მექანიზმი, რომელიც საშუალებას მისცემს სასამართლო ხელისუფლებას, რომ 3 წლის გამოსაცდელი პერიოდის განმავლობაში ახალბედა მოსამართლეები რეგულარულად შეაფასოს. ის სისტემა, რომელიც ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ შეფასების, გულისხმობს პირველ რიგში არა მიმდინარე საქმეებზე გადაწყვეტილებების დასაბუთების შემოწმებას, არამედ უკვე კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილებების ხარისხის კონტროლს, მათ შორის დასაბუთების კუთხით. Სამართლეებს, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში იღებდნენ სხვადასხვა საქმეზე ბევრ უსამართლო და უკანონო გადაწყვეტილებას, ბუნებრივია არ არის ძალიან მაღალი ნდობა. შესაბამისად, მათი უვადოდ გამწესება ეს არის გარკვეული რისკის და საფრთხის შემცველი თვალსაზრისით, რამდენად შეესაბამებიან მოსამართლეები იმ ძალიან მაღალ სტანდარტს, რომლითაც უვადოდ უნდა ინიშნებოდეს მოსამართლე. უფრო მეტ დიდი შეცდომა გააკეთა ამ ხელისუფლებამ გამოიყენა წინა ხელისუფლების შეცდომა, გამოიყენა სათავისოდ და გააკეთა რა შესაძლებლობა, რომელიც წერია კონსტიტუციაში, რომელიც შეიძლება საერთოდ არ შემოიღო ეს გამოსაცდელობა და ადგა ახალი ხელისუფლება შემოიღო სპეციალურად იმისათვის, რომ 3 წლით დანიშნოს მოსამართლეები და შემდეგ რაღაცა კრიტერიუმებით და აბსოლუტურად აბსურდული კრიტერიუმებით, რაც აქამდე ეწერათ პროექტში და ჩვენი ჩარევის შემდეგ ამოიღეს სწორედ აბსურდული კრიტერიუმებით უკვე უარი უთხრან მოსამართლეებს და აღარ დანიშნონ უვადოდ და წერია ვენეციის კომისიის დასკვნაში, იგივეს ვიმეორებ. ეს არის ის საფრთხე, რომ მოსამართლემ, რომელმაც იცის, რომ შეიძლება აღარ დაინიშნოს 3 წლის შემდეგ, რომ მასზე მონიტორინგი ხორციელდება, შესაძლებელია მიიღოს ვიღაცისათვის, ამ შემთხვევაში ხელისუფლებაზეა სწორედ სასურველი გადაწყვეტილებები. ეხლა როცა სისტემა უვადოდ დანიშნულზე გადასასვლელად მოუმზადებელია, სისტემას ჰქონდა პრობლემები და თუ ჩვენ ყველას გადავნიშნავთ უვადოდ, მაშინ რა გარანტია გვაქვს, რომ მომავალში თუ ვინმე სასამართლო ხელისუფლებას ეწოლას მოინდომებს, ეს სისტემა გამოჩნდება მდგრადი. ამიტომ ხო არ ჯობია, რომ კონსტიტუციური ნორმის ამ მოქმედება გადავადდეს.